მოგესალმებით, ჩვენ ყველამ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ გავიგეთ, რომ საქართველოში 2012 წლის 1 ოქტომბერს მოხდა უმნიშვნელოვანესი რამ და საერთაშორისო თანამეგობრობამ დაინახა თუ რა შეუძლია ქართულ ხალხს, კერძოდ ის, რომ დემოკრატიული გზით და არჩევნების გზით შეცვალოს ხელისუფლება. დღევანდელი ხელისუფლება ემყარება ხალხის ნებას. დღეს ჩვენ დაგვრჩა ასახსნელი ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ უკეთესად საერთაშორისო თანამეგობრობისათვის, ეს არის ის, რომ ჩვენ სახალხო ხელისუფლება ლიძინა ივანიშვილის მეთაურობით ვცდილობთ ეს ქვეყანა წავიყვანოთ წინ, მიუხედავად იმ საბოტაჟისა, რომელსაც ახორციელებენ ძველი ხელისუფლების შემორჩენილი პირები. ამ მიზნით, იმისთვის, რომ უკეთესად გავაცნო ჩემი სამინისტროს სამსახური დემოკრატიის დაფუძნების მიზნით საქართველოში, მე მიემგზავრები ამერიკის შეერთებულ შტატებში დღეს ერთკვირიანი ვიზიტით. მე მიწვეული ვარ რამდენიმე უნივერსიტეტში, მაქვს დაგეგმილი არაერთი ინტერვიუ სხვადასხვა მნიშვნელოვან ჟურნალისტთან, მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, მე მექნება შეხვედრები ვაშინგტონში, პირველ რიგში, სახელმწიფო დეპარტამენტში. შევხვდები ძალიან ბევრ პასუხისმგებელ პირს, იმ ადამიანებს, ვინც განსაზღვრავს საქართველოსთან მიმართებაში ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკას. მექნება მართლმსაჯულების წარმომადგენლებთან და იუსტიციის მსახურებთან შეხვედრა, მათ შორის ჩემთვის დიდი პატივი იქნება შევხვდე იუსტიციის დეპარტამენტში მაღალ ჩინოსნებს, მათ შორის გენერალურ პროკურორსაც. შევხვდები, რა თქმა უნდა, USAID-ის, NDI-ის, IRA-ის და კიდევ სხვა ინსტიტუტების წარმომადგენლებს, ხელმძღვანელებს და რაც არის ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის საჭირო, გავმართავ მრგვალ მაგიდას ორგზის. პირველი ეს იქნება სახელმწიფო დეპარტამენტში. ამ მრგვალ მაგიდაში მონაწილეობას მიიღებენ თეთრი სახლის წარმომადგენლები, მიიღებენ მონაწილეობას იუსტიციის დეპარტამენტი, სახელმწიფო დეპარტამენტი და სხვა ექსპერტები, რომლებიც იუსტიციის სფეროში განსაზღვრავენ საქართველოსადმი აღმოსაჩენი დახმარების საკითხებს და ზოგადად ღებულობენ გადაწყვეტილებების მიღებაში მონაწილეობას. კარნეგის ფონდში გაიმართება აგრეთვე მრგვალი მაგიდა ოღონდ უკვე ექსპერტების მონაწილეობით, რომლებიც არიან საქართველოს და ზოგადად სამხრეთ კავკასიის სპეციალისტები და მე მექნება მთავარ თემად ორივე მრგვალ მაგიდაზე მართლმსაჯულების რეფორმა საქართველოში და საუბარი იმ დეტალებზე, რომელიც წარმოადგენს ჩვენი იუსტიციის სამინისტროს ყოველდღიურ შრომას და რომელიც ემსახურება იმ დავალების შესრულებას, რომელიც მე მინისტრად დასახელებისას მომცა პრემიერ-მინისტრმა და რომელიც გულისხმობს საქართველოში სამართლიანი სამართლებრივი სისტემის შექმნას, იქნება ეს კოდექსების თუ პრაქტიკის თუ მართლმსაჯულების რეფორმის დონეზე. ვაშინგტონიდან მე გავემგზავრები ნიუ-იორკში და მექნება შეხვედრა კოლუმბიის უნივერსიტეტის სტუდენტებთან და თუ მათი სურვილი და ინტერესი იქნება, იქ წავიკითხავ ლექციასაც. უმნიშვნელოვანესი ეტაპი ამ ვიზიტის გაგრძელდება ბრიუსელში, სადაც 27 აპრილს მე მექნება პატივი სიტყვით გამოვიდე მართლმსაჯულების და ზოგადად იუსტიციის სისტემის რეფორმაზე, იმ შეხვედრაზე, რომელიც დაგეგმილია ელჩების დონეზე ნატო საქართველოს კომისიაში. ამ შეხვედრის შემდეგ მე მექნება შესაძლებლობა შევხვდე ბატონ აპატურაის და ნატოს გენერალური მდივნის მოადგილეს ვერშბოს. ერთადერთი მიზანი აქვს ჩემს ამ გრძელვადიან 10 დღიან ვიზიტს საზღვარგარეთ, რომ კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ უკვე კონკრეტული მაგალითების ახსნით, თუ რა იყო 1 ოქტომბრამდე და თუ რა ნაბიჯებს ვდგავთ ჩვენ 1 ოქტომბრის შემდეგ, რომ საერთაშორისო თანამეგობრობა მორიგჯერ კიდევ ერთხელ დარწმუნდეს იმაში, რომ ამ ხელისუფლებას ქვეყანა მიჰყავს წინ და მიჰყავს დასავლეთის, ევროკავშირის და ნატოსკენ მიმავალ გზაზე. ეს გზა არის ძალიან რთული
და გამომდინარე იმ მემკვიდრეობიდან, რაც ჩვენ წილად გვერგო, უფრო ოდნავ მეტი დრო გვჭირდება იმის გამოსასწორებლად, რაც იქნა გაფუჭებული, მაგრამ ჩვენ ეს არ შეგვაყოვნებს დასავლეთისკენ მიმავალ გზაზე და ის რეფორმები, რაც დავიწყეთ, საზოგადოებასთან შეთანხმებით, სამოქალაქო სექტორთან შეთანხმებით აუცილებლად გაგრძელდება და წლის ბოლომდე მე დარწმუნებული ვარ, წარმატებით დაგვირგვინდება.